მოგესალმებით ყველას. მედია კავშირი ობიექტივი და გადაცემა პროფესიონალები და საზოგადოება კვლავ თქვენ სამსახურშია. ჩემი დღევანდელი გამოშვება როგორც ყოველთვის შემოქმედებითი და ხელოვნების სფეროს მიმოხილვით ბრუნდება პირდაპირ ეთერში და მანამდე ვიდრე ჩემს არაჩვეულებრივ სტუმრებს პირველი ნაწილის საინტერესო სტუმრებს წარმოგიდგენდეთ, მინდა გითხრათ, რომ 8 მარტს შედგა კონცერტი, სადაც ჯაზის მუსიკოსებმა ოთარ მაღრაძემ და მისმა არაჩვეულებრივმა ბენდმა, ჯგუფმა მიიღო მონაწილეობა, რომლის სახელწოდებაც გახდათ, შეიძლება გაუშვათ კადრები, რომლის სახელწოდებაც გახლავთ წვიმის შემდეგ, მუსიკა ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით, გაუშვათ კადრები, ირაკლი თუ შეიძლება. არა, ჯაზის მუსიკის კადრები. დიდი მადლობა. ჯაზის მუსიკალური საღამო შედგა კომპოზიტორთა კავშირის შენობაში, რომელიც გაიმართა კულტურის სამინისტროს და შემოქმედებითი საქართველოს მხარდაჭერით, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა კულტურის სამინისტროს და შემოქმედებით საქართველოს. რაც შეეხება დღევანდელი გამოშვების სტუმრებს, თქვენ კარგად იცით, მე ერთხელ კიდეც ვახსენე გამოშვებაში გუშინ, სხვათა შორის, რომ თბილისში იმართება ზესტაფონის უშანგი ჩხეიძის სახელობის თეატრის შემოქმედებითი კვირეული, სადაც ერთი კვირის მანძილზე თეატრალური დასი და სენაკის ტექნიკურ ჯგუფთან ერთად წარმოადგენენ საინტერესო სპექტაკლებს. მე პირადად დავესწარი დიკენსის საშობაო სიმღერას, რითიც ვარ მართლა მოხიბლული და მინდა აღვნიშნო, რომ ამ დიკენსის ამ ნაწარმოებში მე დავინახე ქართული რაინდულისული და მანდილოსნების კდემა მოსილება და ეს ოსტატურად აქვს გადმოტანილი ნაჩვენები რეჟისორს და არაჩვეულებრივად მსახიობებს. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ გუშინ იყო აჯანყების ვაგონი, სადაც ცოტა დამაგვიანდა და შესვენების დროს შევედი და ის შესვენებაზეც კი მსახიობები იმდენად მოწესრიგებულად აახლებდნენ და ცვლიდნენ დეკორაციებს, რომ ერთი ზედმეტი ხმა ან ის მოიტანე, ეს მოიტანე, ანუ ყველამ იცის თავისი საქმე ამ დასში. ამისთვის, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა დასის ხელმძღვანელობას და თავად მსახიობებს, იქ პატარა მსახიობებიც არიან, ამის შემდეგ ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ. მაგრამ მოგეხსენებათ ახლა ჩვენს პლანეტაზე ნიჭიერ ადამიანებს რა დალევს, ხო? მაგრამ მე პირადად ალბათ ჩემი სირცხვილია ეს, რომ პირველად დავესწარი უშანგი ჩხეიძის თეატრალური დასის სპექტაკლს. მაგრამ თუ გვერდით მდგომი და ხელშეწყობი ორგანიზაცია არ არსებობს, ისე ამ ნიჭიერ ადამიანების შემოქმედებას ნაკლებად ვიხილავდით ჩვენ საზოგადოების რიგითი წევრები. ამისთვის მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო საქართველოს თეატრალურ საზოგადოებას და მის არაჩვეულებრივ ხელმძღვანელს ბატონ გიორგი გეგეჭკორს, რომელიც სრულიად usasqidlod უთმობს ამ აკაკი ხორავას სახელობის სრულ შენობას, ანუ დარბაზს, სარეპეტიციო დარბაზებს, თითქმის ერთი კვირის განმავლობაში რეგიონალურ თეატრებს, მაგრამ პირველი, ეხლა რაც განახლებულ დარბაზში რეგიონალური თეატრებიდან პირველი სწორედ უშანგი ჩხეიძის სახელობის თეატრმა წარმოგვიდგინა ჩვენ სპექტაკლი და მიმდინარეობს ეს კვირეული. სხვათა შორის დღეს არის იავნანამ რა ქნა და დამერწმუნეთ თქვენ, ძალიან დიდი სიამოვნება გელით, თუ წანუ ჯერ მარტო გოგებაშვილიდან გამომდინარე და მერე დასიდან გამომდინარე და თუ წახვალთ და ნახავთ, დამერწმუნეთ, რომ ძალიან ნასიამოვნები დაბრუნდებით და თითოეული სპექტაკლი, იცით როგორია, რომ სახში რომ მიდიხარ, ფიქრობ კიდევ სპექტაკლის შესახებ და
კოლავს სურვილი გაქვს სპექტაკლის მიერ განხორციელებული და წარმოდგენილი დასის მიერ განხორციელებული და წარმოდგენილი სპექტაკლების დასწრებისა. ახლა კი დადგათ, რომ უშანგი ჩხეიძის პროფესიული სახელმწიფო თეატრის ზესტაფონის პროფესიული სახელმწიფო თეატრის დირექტორი და წამყვანი მსახიობი წარმოგიდგინოთ. ესენი არიან ვატო ჯუღელი. ძალიან დიდი მადლობა ვატო ჩვენთან რომ ხართ. სხვათა შორის რეპეტიციიდან პირდაპირ აქ მოვიდნენ და ეხლა მიდიან სპექტაკლზე და ამირან ქაჩიბაია, რომელიც სულ რაღაც ერთი თვეა გახდა დასის ოფიციალური წევრი. მადლობა. გისმენთ, მე ძალიან ბევრი ვილაპარაკე და ეხლა მე თქვენ გისმენთ და თუ შეიძლება აი ლეიტმოტივად გავუყოლოთ ვიდეოები, რაც გვაქვს. დიდი მადლობა. მოგესალმებით, ხალხო, მადლობა მინდა გითხრათ თქვენ, რომ ამ თემით დაინტერესდით და მოგვეცეთ საშუალება, რომ გავაშუქოთ ეს ინფორმაცია დედაქალაქის მაყურებელისთვის განსაკუთრებით. რაც შეეხება ჩვენი შემოქმედებით კვირეულს, რომელმაც 10 მარტს აიღო სტარტი აკაკი ხორავას სახელობის მსახიობთა სახლში. 10 მარტს გაიმართა ჩარლზ დიკენსის მიხედვით საშობაო სიმღერა, ეს რეჟისორი მამუკაც ცერცვაძე გახლდათ. ხოლო 11 მარტს უკვე იყო წარმოდგენილი აჯანყებულთა ვაგონი, ეს არის ვალერი ოთხოზორიას მიერ საგანგებოდ დაწერილი მხატვრულ დოკუმენტური დრამა, რომელიც ლევილის სარეზიდენციო მამულში ჩაეყარა საფუძველი ამ ნაწარმოებს თვითონ, რომლის ინიციატორიც იყო კულტურის სამინისტრო ჩვენ თეატრთან ერთად და გუშინ უკვე შედგა ასევე მეორე კოპროდუქცია დმანისის თეატრთან. ეს პიესაც უკაცრავად დმანისი დამოვიწყდა. ეს პიესაც საგანგებოდ დაიწერა ზესტაფონის თეატრისთვის და ავტორი არის ნინია სადღობალაშვილი. სულიკო, ასე ქვია სპექტაკლს და ამბავი მოგვითხრობს ძალიან დიდ ავტორზე, რომელზეც ცნობები ძალიან ნაკლები იყო და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ პირადად მე ვიყავი იდეის ავტორი, რომ ამ ადამიანზე ბარბარე მაჭავარიანზე სულიკოს ნაწარმოების ავტორზე შექმნილიყო რაიმე მხატვრული ნაწარმოები. არათუ მხატვრული ნაწარმოები, არამედ ისიც კი არ არსებობდა, დოკუმენტური ცნობებიც კი მწირია. არათუ ეგ კიდევ ნაწარმოები მიწერილი იყო ხალხურს და ავტორი ესე იკარგებოდა. ამიტომ მას დიდი ღვაწლი აქვს, მხოლოდ სულიკო არ არის მის რეპერტუარში და მინდოდა ფართოდ ცნობილი ყოფილიყო ამ ზესტაფონელი ქალის ღვაწლი ზოგადად ქართულ მუსიკალურ სამყაროში არა მხოლოდ, იმიტომ რომ მას ჰქონდა დაფუძნებული წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, სადაც ბავშვებს ასწავლიდა იმ დროს, როდესაც იგივე იყო, რომ შუბში უტყვია მოხვდებოდა ქართული სიტყვის გაგებაზე, ამოღებაზე. და ამასთან ერთად ალიხანო ავარსკის შემოსევის დროს დიდი დამსახურება მიუძღვის, რომ არა აოხრა მთელი მხარე ზესტაფონის სოფლების, მის დამსახურება იყო ბარბარე მაჭავარიანის, იგივე ვარინკა მაჭავარიანის წერეთლისა, ეს არის სრული სახელწოდება მისი. და თუკი გვაქვს ჩვენ ცნობები შემორჩენილი იგივე მარო მაყაშვილზე, იგივე ესეთი მნიშვნელობის ქალებზე, ამიტომაც სიმბოლურია. ეხლა იცით, მე არ ვიცოდი მარო მაყაშვილს თუ თქვენ ახსენებდით. ეხლა მიმდინარეობს წელს არის 175 წელი შეუსრულდებოდა ეკატერინე გაბაშვილს და ეკატერინე გაბაშვილი ხო მარო მაყაშვილის მეფეა იყო და რაღაცა სიმბოლურად და სხვა შორის გუშინ მაგიტომ მქონდა მე რიგარეში გამოშვება, რომ მწერალთა კავშირმა გააკეთა დიდი საღამო და მიუძღვნა და მოზარდ მაყურებელმა კიდე დადგა მაგდანას ლუჩეს, სხვათა შორის ახალგაზრდა ბიჭმა დადგა რეჟისორმა ნიკოლოზ ჩიკვაიძემ და ეხლა როგორ სიმბოლურად დაემთხვა და გისმენთ უკაცრავად რო არ ჩაგდობით თვითონ. და ამიტომ მე გიორგის შევთავაზე სიხარულიძეს დმანისის თეატრის ხელმძღვანელს, ჩემს კოლეგას, უფროს კოლეგას, რომ
ემუშავა ამ ნაწარმოებზე. ერთობლივად შეითხზა სახელდახელოდ თეატრისთვის ნინიას ავტორობით, სადღობელაშვილის რისთვისაც უღრმეს მადლობას ვუხდი და ორი თეატრი გავერთიანდით, ისევე როგორც აჯანყებულთა ვაგონის შემთხვევაში მოხდა სენაკის თეატრთან ერთად. და დღეს უკვე ქართული კლასიკა ვექნება წარმოდგენილი იაკობ გუგებაშვილის, როგორც თქვენ ახსენეთ, იავნანამ რაქმნა, სადაც ჩართული არის თეატრალურ დასთან ერთად სახელმწიფო ანსამბლიც, მოცეკვავეთა ანსამბლი ზესტაფონის, ეს არის სახელმწიფო ანსამბლი. და ასევე ხვალაც ჩვენ წარმოვადგენთ ყვარყვარე თუთაბერს, ყვარყვარე თუთაბერი ინტერპრეტაციით გვაქვს წარმოდგენილი, რადგან მოგეხსენებათ პოლიკარპე კაკაბაძის ნაწარმოებია, მაგრამ ვალერი ოთხოზორიას ვთხოვე, რომ გაეკეთებინა ლიბრეტო ამაზე. მივხვდი ხო, რომ წავიკითხე. დიახ, ლიბრეტო გაკეთებულიყო და ლიბრეტოზე უკვე კომპოზიციები შექმნა გიგი დედალამაზიშვილმა, დავით უგრეხელიძემ და ბეჟო ამირანაშვილმა. მსახიობები ცოცხლად მღერიან და წარმოადგენენ. რა საინტერესო იქნება. ეს 14-ში? ეს ხვალ უკვე საღამოში. და ხვალ იხურება, ხო? დიახ, ხვალ ხურავთ ამ სპექტაკლით. იავნანას გიგისია, ხო? იავნანაშიც გამოყენებული გვაქვს გიგის კომპოზიცია. ქორეოგრაფი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც შეხება გქონდა სახელმწიფო ანსამბლთან და ამათ ჭირდებათ პრეტენზიული თვალი აქვს ზოგადად და ამათ პროფესიონალი ქორეოგრაფი. გეთანხმებით. და თიკო ქოიავა ავტორი ქორეოგრაფიული დადგმისა ორივე სპექტაკლში. და ასევე მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ჩვენ ამ კვირეულის განმავლობაში მხოლოდ ერთი თეატრი არ იყო დაორგანიზებული, სამი თეატრი ვიყავით, წარმოდგენილი სენაკი, ზესტაფონი და დვანის. სამი სახელმწიფო თეატრი იღებდა მონაწილეობას და ამასთან ერთად არის, როგორც გითხარით, წეგან სახელმწიფო ანსამბლი ზესტაფონი და თეატრალური სტუდია, ესეც კულტურის სახლში დაარსდა, იმათთანაც თანამშრომლობთ, იმიტომ რომ თქვენ სპექტაკლი, რომელზეც თქვენ წეგან აღნიშნეთ დიკენსის საშუალო სიმღერა, იქ ის ბავშვები ყველანი იმ სტუდიის წევრები არის. და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ გზა გავუხსნათ ახალგაზრდებს, კი არა და რამოდენიმე უკვე თეატრალურ უნივერსიტეტში ჩააბარა და იმ იმედითაც და თვითონაც ასე არიან განწყობილები, რომ დაბრუნდებიან საკუთარ ქალაქში და საკუთარი თეატრის სცენაზე და უკვე შეეცდებიან მაღალმხატვრული რემონტია მე როგორც ვიცი. ეხლა გავდივართ, სრულდება ეს რეაბილიტაციო პროექტი, საკმაოდ დიდი პროექტი არის, საკმაოდ ძვირად ღირებული და კულტურის სამინისტრო გვეხმარება ეს კალბატონ თეატრ წულუკენის დროს დაიწყო ეს პროცესი და თიკა აგძელებთ. თიკა აგძელებთ. თიკას ეს არ შეიძლება. დიდი მადლობა ყველამ კარგად იცით, ჩემი დამოკიდებულება თიკა არუხაძის მიმართ და დიდი მადლობა ყველაფრისთვის. კალბატონმა წეგან როგორც ბოდიში რო გადაწყვეტინეთ, ამირანი უკვე რომელიც შემოსული. თქვენ წარადგინეთ როგორც ახალბედა მსახიობი ჩვენი თეატრის. არა. იმიტომ რომ ჩვენ როგორც მოწვეული მსახიობი ჩვენი რა უძღვებაო? როგორც მოწვეული მსახიობი ყავდა ჩვენ და მას მე დასთან ესეთი იდეალური ინტეგრაცია შედგა დასა და ამირანის რომ მაგის garaშე გამორიცხული. ეს გადავწყვიტეთ რომ ამირანი თეატრის გვერდით დამდგარიყო და ხო და ახლა გისმენთ ამ ბატონ ამირან თქვენ როგორ შეხვედით, როგორ მოხვდით ზესტაფონის შემოქმედებით კოლექტივში? თავიდან ჰამლეტზე მოგვიწია მუშაობა. მაგით დაიწყო და შესვლას რა ისეთი თბილი და ისეთი კარგი ხალხი დამხვდა, რომ მარტივად ძალიან რა ვიცი მიმიღეს, მეც მივიღე და იმედია არ გავამწყვნებ. არა, რა ისოლის იმედებს და რაღაცებს გავაკეთებთ რა. კარგს. მოდით ახლა თუ შეიძლება ის ერთწუთიანი ვიდეო სრულად გავუშვათ, რომ ჩვენ მაყურებელს კი აქვს წარმოდგენა, მაგრამ კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რას აკეთებს ზესტაფონის თეატრი.
იქ და აი ხა ზუსტად კაცმიღმას ადავიდრე თქვენ ვიდეოს ეცნობოდით ბატონი ამირანი ბრძანებდა რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ახალგაზრდები აი ახალგაზრდებს ეძლებათ ამით საშუალება რომ წიგნს მიუბრუნდნენ და ცოტა ხნით ტელეფონები გადადონ და გისმენ. ხო რა ვიცი მე ესე მგონია რა მეც აი მომიწია ახლა 5 სპექტაკლია ხო ერთ-ერთში შევედი მე დღეს არის სიამოვნო და ხვალ არის ხვარყვარი ანუ ვესტრები ჩვეულებრივი და ჩემი ბავშვების დამყავს ხო და რა ვიცი აი ვადევნებ თვალყურს და ძალიან ისეთი არა საინტერესო და კარგია ეს ყველაფერი ყველას ურჩევს რომ მოვიდეს ურჩევ რომ მოვიდნენ ნახონ ეს ისეთია რა ანუ მართალია შემეცნებითი შემეცნებ ხო აი ესეთია აი შეიძლება რომ მივიდე აი მოვიდეს ნახოს შეიძლება მე მივიდეს და რაღაცა ამბავი ხო კიდე გააგრძელოს ამის ისტორია რომ ნახოს რაღაცა რა რომ როგორანაირად და ხა გოგებაშვილი ყველა სტატიკური გექნებათ მაგრამ შეიძლება ხა დიკენსი ცოტა ხნით რაღაცა გვერდით კონდეთ გადადებული და რომ ნახავთ საშობაო სიმღერას რა თქმა უნდა მიხვალ და ხო, წაიკითხავენ კიდეც და ეხლა ბატონმა ბატონი ისე საინტერესოდ მოყვა სულიკოს ავტორის შესახებ ისტორია სხვა შორის ძალიან ბევრ ადგილას წერია რომ არის ხალხური და ეს არის მცდარი და ისევ აი აქ წერია სხვა შორის თორე ისე არცად ასე რომ რა ვიცი მე არ ვიღლები მადლობების თქმით და მიყვარს ზოგადად მუდმივად მაქვს მადლიერების გრძნობა ადამიანების მიმართ და ეს რაღაცა სიამოვნებს მე თვითონაც და კიდევ დიდი მადლობა უნდა გადაუხადო აკაკი ხორავას სახელობის თეატრს რადგან მიიღო ეს არაჩვეულებრივი დასი დაუთმო თავისი შენობა და რა თქმა უნდა ხა თეატრიდან დავიწყო მაგრამ რა თქმა უნდა საქართველოს თეატრალურ საზოგადოებას და მის თავმჯდომარეს მხატვარ გიორგი გეგეჭკორს რომლისთვისაც ეს ყველაფერი არის განგრძობითი და ეს გაგრძელდება თუ წეღან ვახსენე და ამ განახლებული თეატრის სცენაზე რეგიონებიდან პირველად სცენა აკაკი ხორავას სახელობის სცენა დაეთმო ზესტაფონის უშანგი ჩხეიძის პროფესიულ სახელმწიფო თეატრის დასს მომავალში ყველა რეგიონის ყველა რეგიონებიდან ჩამობრძანებულ თეატრებს ექნებათ საშუალება რომ თავიანთი შემოქმედება წარმოგვიდგინონ, ხოლო თბილისში მცხოვრებ ადამიანებს და თბილისის სტუმრებს გვექნება საშუალება რომ მივიდეთ და აი ვისიამოვნოთ ამ არაჩვეულებრივი შემოქმედებით ისე როგორც ზესტაფონის თეატრის შემოქმედებით ვისიამოვნეთ. რამეს ხომ არ დაამატებდით და დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ მე ვჩქარობ, იმიტომ რომ ვატოც და ამირანიც ეხა მიიჩქარიან აკაკი ხორავას სახელობის თეატრში, რამე თუ დღეს არის სპექტაკლი იავნანა რა ქნა. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ ქალთამანანა მოწვევისთვის. და კიდევ ერთხელ დავაანონსებ, რომ დღეს 7 საათზე, 19 საათზე მსახიობთა სახლში, აკაკი ხორავის სახელობის მსახიობთა სახლში, რომელიც იმყოფება გიორგი ლეონიძის ქუჩაზე 11A ნომერში, დღეს ველოდებით იაკობ გოგებაშვილის იავნანა მრაქმნაზე და ხვალ კი შთაგონებულ პოლიკარპე კაკაბაძის მიერ შთაგონებულ ყვარყვარე თუთაბერზე, რომლის ავტორიც ვალერი ოთხოზორია და პირობას ვაძლევთ მაყურებელს გემრიელად იხალისებენ და თან რაღაცებს ისეც გაიყოლებენ, რომელზეც იფიქრებენ. ხალისიანად. აი ზუსტად ვეთანხმები ვატოს და მართლა ისიამოვნებთ. ვატო ჯუღელი ამირან ქაჩიბაია იყვნენ ჩემი გამოშვების პირველი ნაწილის სტუმრები, რისთვისაც დიდი მადლობა გისურვებ შემოქმედებით წარმატებას და წარმატებებს ყველა სფეროში, თქვენს კოლექტივებთან ერთად, ანუ სამივე თეატრს გულისხმობ და ჩვენ ველოდებით თქვენგან საინტერესო სპექტაკლებს. კი ბატონო, და ქალბატონმა მადლობა მინდა გადაუხადო ასევე კულტურის სამინისტროს თანადგომისთვის და ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიასა და საკრებულოს, იმიტომ რომ არა მათი მხარდაჭერა ეს პროექტი ვერ განხორციელდებოდა და ეს თან არ არის პირველი, ჩვენ პირველად არ ვსტუმრობთ, უკვე ორი ესეთი ტიპის შემოქმედებით კვირეული გქონდა შარშანწინ და შარშანწინის წინ. სადაც მარჯანიშვილის თეატრმა, რუსთაველის თეატრმა, ახალმა თეატრმა გვიმასპინძლა
და დღესდღეობით კი გადანაწილებული იყო სხვადასხვა თეატრების. დღეს კი ბატონო გიორგი გიჩხორმა დაუითმო სცენას სრულიად მთელ რეპერტუარს და ბოლოს დადგმული სპექტაკლები, სადაც ბოლოს დადგმული სპექტაკლები გვაქვს წარმოდგენილი. ვუერთდები მადლობებს. თქვენ არ გადართოთ, მე ხა დაგემშვიდობებით დაგიტოვებთ პატარა ვიდეო, სადაც დამერწმუნეთ ძალიან იხალისებთ და ძალიან ისიამოვნებთ და ვიდეოს მსახიობებს, პატარა მსახიობებს თქვენ თავად იხილავთ და იცნობთ ვინ არის, ხოლო რაც შეეხება ვიდეოს რეჟისურას, მონტაჟის რეჟისორი, ვიდეოს მონტაჟის რეჟისორი, გახლავთ ჩვენი არაჩვეულებრივი ნათია მაზანაშვილი. კიდე? კიდე რა საკეთებაში? ვიცი, კუბიკებით თამაშობ. რა საშენებთ ხოლმე კუბიკებით? სახლს. ვინ და ვინ თამაშობთ? ნია მე. პახნია. შენდენია რა საკეთებთ ხოლმე? თამაშობთ, მე მაგრეს ვატარებთ. მე მაგრეს ვატარებ მაგიტო. მე მაგრეს თამაშობთ. შენ ნიას როგორ მიულოცერვა მარტი? ყალილებით. ვინ გიკითხავს ხოლმე წიგნებს? როზინა. დადიკო. და რა წიგნებს გიკითხავს? რაცაკაშას და რაღაცებს. გაგუძაბაზე უყურებ და დაზინებამდე კითხულობ. მე ბაღში თამაშობ კუბიკებს, ლეგოებს, კუბიკას, კიდევ თამაშობ მანქანებს, კიდევ მანქანობანას და კიდევ ვატყობ კუბიკებს. მითხარი, შენ რამდენი წლის ხარ? საჯაზო. Alo, ada. Arsasi. Ne var tadı aron işte. Çorap gribodoze de çakacağız. Ne mi var saçma? Sen mi var suhatwa? რა სხატავ ხოლმე? Balaxeps, da gogoneps, da biceps. ჩემი ქალბატონები მინდა რომ მოულოდო დედის დღეს. ყავს ბევრი მეგობრები. ლუკა, ვაჩე, კიდე ვაჩე, ანა, მე სერიალებ, სასრიალოებიდან და თამაშობ. სასრიალობადა მიყვარს. კიდევ მიყვარს და სკოლობანა, კიდევ მიყვარს მანქანობანა. ბები ამგენ გამახარა. ბები აი ამაში ჩაიდო ამერე ამაში. მე დაბახარა. ჩუტედე ბები გარები გააღიო. გელი სანტი ხოისი. ბები წატორს და გარები გაიღებაო.
შემოდი. მე დამოყარა, მე შეჭამა ჭრილუდა. მე მუდრები მოვიდნენ, მე გერი დაინეცორი უწილი დუღრად. ამოიყვანეთ. ესეც ავიდა და მგელი შეხვდა და სამივე ხარჯი თელქოდა. ბებიასთან საცხოვრობ. იქით. პირველი გელი მივიდა და გადაყლაპა. მე პატარა კალპაცი ტეფილი აგამოს მე შევია აქსიქსი კატკახი გურია სამეო ყველა ჩემი საერთოდ ია დაგეკრიფე ურთვალა და კოხცია დადის დღე დადის დღე და რა ივლისს ერთად მომივოცია. და მეორე ნაწილის არაჩვეულებრივი ქალბატონები საბავშვო მუსიკალური სტუდია, ლიტერატურულ მუსიკალურ თეატრალური სტუდია, სახიონი და მისი ხელმძღვანელი, დამფუძნებელი ხელმძღვანელი, მეტყველების კულტურის მაგისტრი, ქალბატონი ნატა ცხადაძე. ნატა, ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ საქმიანობისთვის, რასაც შენ ეწევით, იმიტომ რომ ეწევით ძალიან შედეგიანად და ნაყოფიერად და აი მთელ გულს როდებ აი ესეთი ადამიანი ხარ და მართლა დიდი მადლობა მით უფრო ბავშვებისთვის ეს აუცილებელია და აუცილებელია ჯერ შენ გიყვარდეს ის საქმე რომ მე ამათ შეაყვარო და შენ ეს არაჩვეულებრივად გამოგდის უღრმესი მადლობა მეტყველების პედაგოგი ლიკა დვალი დიდი მადლობა ლიკა სხვათა შორის სახიონის აღზრდილია ლიკა დვალი გამარჯობა ლიკა და სახიონის აღსაზრდელი ტასო მაჭავარიანი მოგესალმებით ტასო და ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ მოდი როდის ჩამოყალიბდა ეს სტუდია მოდი იქიდან დავიწყო საიდანაც იწყება ხოლმე ყველაფერი ბავშვობიდან იწყება და ყველა ბავშვობიდან მოვდივარ და ჩვენი პატარა სახიონის ბავშვობის ბიოგრაფია მოგახსენე ახლა გამარჯობა, მოგესალმებით პირველ რიგში, თქვენს მაყურებელს მოგესალმები და უდიდესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის და ჩვენი სტუდიით დაინტერესებისთვის. რაც შეეხება სახიონის დაბადებას. დიდი ბოდიში მიკროფონი ჩართე ნატა, აი ამ წითელს დააჭირე, всё. მადლობთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მადლობა რომ დაინტერესდით ჩვენით და რომ მოგვიწვიეთ. რაც შეეხება სახიონის დაბადებას, მართლაც რომ დაბადებას 2010 წელს შეიქმნა სახიონი. მე მანამდე სკოლაში ვასწავლედი ერთ-ერთ სკოლაში და იქ ყოველთვის საბავშვო პატარ-პატარა სპექტაკლებს ვაკეთებდი ხოლმე. და რატომღაც მე გამიჩნდა ამის სურვილი რომ შემეძლო რატომღაც უფრო მეტი და მეტი ბავშვი მყოლოდა და სხვა იმ სკოლიდან მოხდი ჩემთან ხოლმე რამდენადაც მახსოვს დიახ სკოლა ალბიონი ეს იყო სკოლა ალბიონი და იქედან დაიწყო ჩემმა სტუდიამ არსებობა რისთვისაც მადლობა იმ კედლებს ესე შეიქმნა 2010 წლიდან და მოვდივართ დღემდე ბევრი ქარტეხილი გავიარეთ ესე რომ ვთქვათ ბევრჯერ შევიცვალეთ ადგილმდებარეობაც მაგრამ ჯიუტად არ უნებდები არც ერთ დროს ყველა წელს პრაქტიკულად თავიდან ვიწყებ ყველაფერს
იმიტომ რომ მოგეხსენებათ მაინც ცვლილებები ამიდიან ბავშვები მოდიან ახლები, მაგრამ იმდენად თქვენი თქმის არ იყოს, იმდენად მიყვარს ჩემი საქმე და იმდენად მთელი სულით და გულით ჩაფლული ვარ ამ ყველაფერში, რომ მათთვის რომ გადავცე ის, რაც ვისწავლე, ამისთვის დანებებას არ ვაპირებ და მინდა რომ ისე თაობების სულა საინტერესოა, უბრალოდ ეხა თქვენის ნებართვით ლიკასთან მინდა გადავიდე შეკითხვით. აი საერთოდ რა დაამთავრეთ ლიკა? ამ ეტაპზე სტუდენტი ვარ, ვსწავლობ ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე. და უშუალოდ პირველი მე ვფიქრე სამსახიობო ხო არ დაამთავრე მეთქე, ან ფილოლოგიური, ან ჟურნალისტიკა, ნუ ხო ყოველ შემთხვევაში ახლოს არის. და აი ეს მეტყველების პედაგოგად როგორ აღმოჩნდი ამ არაჩვეულებრივ ადგილას? ამ ეტაპზე მოყვარული მსახიობი ვარ ჩემივე უნივერსიტეტის თეატრალურ დასში, სადაც ნატა მასწავლებელი საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის სეუს თეატრალურ დასში, სადაც ნატა მასწავლებელი ჩვენი სტუდიის ხელმძღვანელი გვიკითხავდა მეტყველების ლექციებს და თავდაპირველად მისგან მივიღე შემოთავაზება, რომ მასთან სტუდიაში ჩვენ სახიონელებთან ერთად სპექტაკლში მონაწილეობა მივიღო, რასაც რა თქმა უნდა დიდი ხალისით და ბედნიერებით დავთანხმდი. უკვე დაახლოებით 2 წლის შემდგომ კი ნატა მასწავლებლისგან, გარკვეულწილად დაგროვებული პრაქტიკიდან გამომდინარე, მივიღე პატარა შემოთავაზება, რომ უკვე რაღაც პედაგოგის სტატუსი მქონოდა, დიახ, და ყოფილიყავი ჩვენი სტუდიის ხელმძღვანელის ნატა მასწავლებლის მარჯვენა ხელი და მეც ის რაღაც ცოდნა რაც ამ ლექციების განმავლობაში და პრაქტიკული ცოდნა რაც დავაგროვე ამ წლების განმავლობაში მეც გამეზიარებინა ბავშვებისთვის. დიდი მადლობა. დავამატებ თუ შეიძლება ლიკა ჩემი სტუდენტი იყო და იქედანვე ეტყობოდა უკვე რა პასუხისმგებლობით იყო ეკიდებოდა ყველა საქმეს. და როგორც მან აღნიშნა, რომ როგორც მსახიობი ესე მოვიწვიე და მე რომ დავინახე მისი დამოკიდებულება ბავშვების მიმართაც და რომ ვიცოდი მისი უკან წარსული ის როგორი იყო, დღეს უკვე მხოლოდ მეტყველების პედაგოგობით არ შემოიფარგლება მისი არსებობა ჩვენთან, თუ კი რამე დეტალი არსებობს და რაიმეში დახმარება მჭირდება, ყველანაირად ჩემს გვერდით არის და აქედანაც კიდევ ერთხელ მადლობას ვეთქვი მას ამ დამოკიდებულებისთვის ჩვენს მიმართ. თუ შეიძლება ჩემ უსაყვარლეს ტექნიკურ ჯგუფს მიმართავ ამჯერად, თუ შეიძლება აი ეს ლეიტმოტივად გასაყოლებელი ვიდეოები გავუშვათ თან. დიდი მადლობა. ტასო, რა არის შენთვის სახიონი? ჩემთვის სახიონი არის მეორე ოჯახი, მეორე სახლი. რა ვიცი, ძალიან დიდი ბედნიერება ჩემთვის სახიონი. რამდენი წლის იყავი პირველად რომ მიხვედი? მოიცა გავიხსენო. 3 წლის წინ. ხელებს თუ არ ჩამოიღებ, ვერ გავიგებთ ვერაფერს. დადე ხელებით. აი მასე, კაი გოგო ხარ. 6 წლის დაუშვათ. ხო და პირველი რა როლი იყო? პირველად რო შევედი, მალევე გამოვედი, მაგრამ მე ისე გავაგრძელე პირველი როლი იყო ჩემთვის ვიოლინოს გასაღები. ოი, რა საინტერესოა. მოდი ხა ჩვენ ერთ-ერთი სპექტაკლიდან ვნახოთ სპექტაკლი, ხო? სიუჟეტი. თუ შეიძლება სპექტაკლიდან ვნახოთ სიუჟეტი, ნოტები, ხო? ნოტები. ძალიან დიდი მადლობა, რაც ხარვეზი აქვს მე მგონი. კი ბატონო, დიახ, 2 წუთში გავუშვებთ რაღაც პატარა ლაფსუსი იყო. მანამდე თუ შეიძლება ამ სპექტაკლთან დაკავშირებით ვიტყვი რამოდენიმე სიტყვას ახლა რაც გავა, ეს შარშან მქონდა ეს სპექტაკლი და ესე დავარქვით დოდან დომდე იყო ნოტებზე. ეს ნოტები ერთი დიდი როიალი, რომელიც აიშალა და ნოტებმა ვეღარ გაიგეს ვინ სადიყვნენ წასულები და ამიტომ დაიწყეს ამ კლავიშებმა აწყობა უნდათ, მაგრამ მე მიხვდნენ რომ კომპოზიტორი ყავდა, დირიჟორი და ისინი მიხვდნენ რომ ეს ნოტების ბრალი კი არ იყო, აიწყობდნენ ისევ დაიშლებოდნენ, დაიშლებოდნენ. აბა სურვილი იყო და ეს ფერმატა, რეპრიზა და ცეზურა არის ესეთი მუსიკალური პატარა სიმბოლოები და ეს კომპოზიტორმა არ ჩასვა თავის მასში რა ქვია კომპოზიციაში და ამიტომ გაბრაზდნენ. განაწყენდნენ და ასე რომ ნოტები
დაშალეს. ამ სპექტაკლში იყო ტასო ვიოლინოს გასაღები და სხვათა შორის ლიკა მასწავლებელიც თამაშობდა ამ სპექტაკლში და ესენი იყვნენ რითმები და რიტმები. და როგორ ემზადება ტასო? შეიძლება ვკითხო, როგორ ემზადები ტასო სპექტაკლის როლისთვის? როგორ მუშაობ? დაუზოგავთ. შეიძლება სცენარი რომ მოგიყვეთ. მომიყევი? სცენარი ვიცი, აი რაღაც პატარა დეტალები, იმიტომ რომ ჩემმა დედიკომ დაწერა. ეს ახალია. ახალი სპექტაკლი, ხო? არა, მე საერთოდ ზოგადად გითხარი, როგორ კარგი მომიყევი შენი ახალი სპექტაკლის შესახებ მაშინ. მე ვარ ერთ-ერთი ფერი. და ქვია ლილიანა. რა საინტერესოა. ჩვენ ვწყებთ სპექტაკლზე, კიდე მყავს ორი მეგობარი, ბარდია და კესანე. ეს ყველაფერი ისე დეტალურად შერატო იცი, ის გაუმხილე ახლა ქალბატონ მანანას. იმიტომ რომ სცენარი არის დედაჩემის დაწერილი. ძალიან სასიამოვნოა. ხო და ასე მოხდება რომ დაიკარგება ფერები. და ვეძებთ ამ ფერებს და მთელი სპექტაკლი არის ამ ფერებზე. ჯერჯერობით მეტი არ ვიცი. და თვითონ კულისებში როგორია ტასო? რა ემოციებია, როდესაც კულისებში ხარ და ელოდები შენს გამოსვლა სცენაზე? ძალიან კარგი, აი ვერ აღწერ სიტყვებით. ძალიან გიყვარს. ძალიან. ლიკა, ფაქტიურად თქვენთვის სიახლეა, დამწყები მსახიობობა, ხო? მოყვარულის დონეზე უფრო ვიტყვი. ბავშვობაში გეოცნებიათ, ალბათ ყველას გეოცნებია მსახიობობაზე. რომ არ მოგატყუოთ, ბავშვობის ოცნება არ ყოფილა ჩემი მსახიობობა, უფრო მინდოდა ქორეოგრაფობა, რაღაც ამ კუთხით მინდოდა რომ წასულიყავი სამომავლოდ, მაგრამ უკვე სკოლის დამამთავრებელ წლებში გადავწყვიტე რომ ჟურნალისტიკა შემერჩია. და ქორეოგრაფიული რაიმე დამთავრებული გა? არა, დამთავრებული არ მაქვს, უბრალოდ ამ ეტაპზეც დღემდე ვცეკვავ. და გიყვარს ცეკვა, ხო? კაი, ნატა, დარწმუნებული ვარ, რომ ვიდრე ბავშვს როლს შესთავაზებ, მანამდე ემაშვები აუცილებლად აკითხებ, ან თავად სტუდიაში კითხულობთ. და მოდი ხა, აი ეს მაინტერესებს, როგორ მიმდინარეობს მზადება ახალი როლისთვის და ახალი ნაწარმოებისთვის. მოგახსენეთ. ბოდიში მზად არის ვიდეო და მოდი ჯერ ნახოთ. თუ შეიძლება ჩავრთოთ ვიდეო. ძალიან დიდი მადლობა გისმენ ნატა. დიახ, მოგახსენებთ რომ ჩვენ როდესაც ვიწყებთ ახალ სპექტაკლზე მუშაობას, თუ ეს სპექტაკლი იქნება რომელიმე ნაწარმოების ან ნაწარმოების შექმნილი,
ამ შემთხვევაში ბავშვებს ვთავაზობ, რომ მათ აუცილებლად წაიკითხონ წიგნი და თუ კი სცენარი თვითონ ჩემი შექმნილია, აუცილებლად კითხულობთ პირველ რიგში სცენარს, ვეცნობით ყველანი ერთად და შემდეგ იწყება მუშაობა. რამოდენიმე წლის წინ ჩვენ გვქონდა ესეთი სპექტაკლი სატკბილეთი, რომელიც ირმა მალაციძის დაწერილი წიგნია, ორი არაჩვეულებრივი წიგნის ერთობლიობით სცენარი ჰქონდა გაკეთებული და ეს რა თქმა უნდა ორივე წიგნი წაიკითხეს ბავშვებმა და კარგია, როდესაც შესაძლებლობა აქვთ მათ რომ ავტორები გაიცნონ წიგნი წაიკითხონ და რა თქმა უნდა მათთვის ეს შემოქმედების გარდა შემეცნებითი ამბებიც არის. თუ შეიძლება ამ ვიდეოსთან დაკავშირებით ვიტყვი და ზოგადად ესეთი ტიპის ლიტერატურულ-მუსიკალური, ამიტომაც ქვია ჩემ სპექტაკლს, რომ ესეთი ტიპის სავარჯიშოებს ხშირად ვაკეთებ ხოლმე, ვეძებ ჯერ რაღაც ლექსებს, რომელსაც რაკრაკა ლექსები დავარქვი, მე თვითონ ესეთი ტიპის ლექსებს, მე მუსიკას რო იმღერება, შემდეგ მუსიკას ვეძებ და ვპოულობ და მე რაღაც ამ თანხვედრით ვამუშავებ და როგორც რითმული და მეტყველების გავარჯიშება ძალიან ეფექტური და კარგი სავარჯიშოა თან სახალისოა. არა, აუცილებელია მსახიობი გამოხვიდე, ჟურნალისტი გამოდა, ექიმსაც, მხატვარსაც, არქიტექტორსაც, მებაღესაც, დიასახლისსაც ყველა შეიძლება მეტყველება. აუდიტორია ვისაც ყავს თუნდაც მცირე, მისთვის ძალიან აუცილებელია. ელემენტარულად სასაუბროთ, მეგობარსო დაელაპარაკო, უნდა გაიგოს ხო რას ლაპარაკობ. დიდი მადლობა. ლიკა, მაინტერესებს რა მეთოდით ასწავლით ბავშვებს მეტყველებას, აი მეტყველების სავარჯიშოები, საკუთარი მეთოდი თუ გაქვს რაღაცა ესე ახალი, ნატასი ვიცი. არ მოგატყუებთ ესე ახალი ჯერჯერობით არაფერი, მაგრამ როგორც ნატა მასწავლებელმა უკვე ახსენა, ზოგადად ტექსტი, ან ლექსი, მოძრაობა და მუსიკა, ეს სამი კომპონენტი არის ის განუყოფელი, ასე ვთქვათ, კომპონენტები, რომლის გარეშეც ფაქტობრივად არ ვიცი, ჩვენი სტუდია არ წარმომიდგენია ეს სამი კომპონენტი. მოდი მაშინ აიხავ ნახოთ ის შემდეგი ვიდეო და ესე იგი ლექსი, მოძრაობა და მუსიკა, დიახ. ეხლა ენის გასატეხები იქნება და ვიდეო. გისმენთ ახლა აი რა ხდებოდა აქ აგვიხსენი. მე კი ვიცი და ჩემმა მოსწავლეებმაც იციან რომ ვიცი, მაგრამ აი ნატამ თქვას. დიახ, სავარჯიშოებს ზოგადად ვიწყებ ხოლმე ფიქრს რა სტილის სავარჯიშო მოვიფიქრო, რომ ეს იყოს მარტივი და თან სახალისო და თან ასევე ყურადღებისთვის ძალიან აუცილებელი. ეს პირველ რიგში ჩემთვის არის ყურადღების სავარჯიშო. ის რომ მათ ეს ჭიქები რიტმულად სწორად უნდა გადაიტანონ მუსიკალურად და პლუს ამას კიდევ ის ენის გასატეხი თუ ლექსი თუ რაც იქნება, მაგრამ ამ შემთხვევაში ენის გასატეხი დაადონ და ეს მათთვის გონების მეტყველების და თუნდაც შემეცნებით ფორმით ძალიან საჭირო და ძალიან აუცილებელი სავარჯიშოებია. მინდა რომ ყველაფრის ერთობლიობა იყოს, ეს ყველა კომპონენტი ერთად იყოს, რომ მათთვის კიდევ უფრო საინტერესოც იყოს, სახალისოც იყოს და სამომავლოდ ვიცი რომ ძალიან გამოადგებათ.
ტასო, შენ ყველაზე მეტად რა გხიბლავს მეცადინეობებში, სახიონში? ალბათ თვითონ ეს ხერხები მომწონს და მეთოდები მოგწონს. მეთოდები და თვითონ ეს საქმე მომწონს. მსახიობობა გინდა? კი. და უნდა გახდე მომავალში მსახიობი. ხო და ტასოს სახით ჩვენ ვიხილავთ ერთ ძალიან ლამაზ და ნიჭიერ მსახიობს სულ ცოტა ხანში. ლიკა, ჟურნალისტიკას რო დაამთავრებთ, აი მერე დაუშვათ საით გინდათ წასვლა? სამომავლო გეგმები და ზოგადად ჩემი მომავალი პროფესია მინდა რომ ამ საქმეს დავუკავშირო, რაშიც ნატა მასწავლებელს ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის და ვფიქრობ რომ სწორ დროს გამოჩნდა ის შემთხვევაში და მინდა რომ ჩემი სამომავლო პროფესია ზუსტად ეს იყოს, რადგან მართებულად აღნიშნე, ძალიან მნიშვნელოვანია სწორ დროს სწორი ადამიანების გვერდით მოხვედრა ბავშვისთვის და ეს ძალიან მართებულად აღნიშნე და ნატა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმ საქმიანობისთვის და წუთნახევარი დამრჩა და აი გისმენ ახლა შენი გზავნილი საზოგადოებისთვის. ძალიან დიდი წიგნი მოკლედ მივუბრუნდით წიგნს. ამაზე შევთანხმდეთ. რა თქმა უნდა, ძალიან პირველ რიგში კიდევ ერთხელ უდიდესი მადლობა ჩვენი მოწვევისთვის და დრო რომ დაგვითმეთ. მახარებს ის ფაქტი რომ პატარების აღზრდაში პატარა წვლილი მიმიწვის, არა აქვს მნიშვნელობა ისინი მსახიობები მომღერლები თუ მოცეკვავეები გამოვლენ, თავარია რომ სწორი მეტყველება ქონდეთ პირველ რიგში, ჩემთვის ეს აუცილებელია და ღირებულება წაიღონ ჩვენი სტუდიიდან. ის რომ ღირებულ მუსიკას მოусმინონ, თუნდაც სპექტაკლი ნახონ თუ ასე შემდეგ. და წიგნი ჩვენთვის ძალიან აუცილებელია. მე ყველას ვეუბნები რომ განათლება არის მთავარი და ამის შემდეგ თავიანთი მომავლისთვის. ისიც რომ თუნდაც შემდგარი და კარგი არტისტი დადგე, ამასაც წიგნიერება ესაჭიროება და მე ვურჩევდი ყველა პატარას თუ მოზარდს გადაშალონ წიგნები, იმიტომ რომ ბევრ საინტერესო ისტორიას წაიკითხავენ და მათი თანმხლები იქნებიან ისინი. ხო და სიამოვნებით ვუერთდები ნატას რჩევებს. ძალიან დიდი მადლობა ნატა ცხადაძე, ტასო მაჭავარიანი და ლიკა დვალი სტუმრობდნენ ჩემი გამოშვების მეორე ნაწილს. მე დიდ მადლობას გადავუხდი თითოეულ თქვენგანს და დროებით დაგემშვიდობებით, რა თქმა უნდა, გისურვებთ შემოქმედებით წარმატებას და ყველა სფეროში წარმატებას. თქვენ ძალიან დიდი მადლობა ჩემო ძვირფასებო, ვინც გვიყურეთ და გვისმინეთ. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.